დღევანდელი მსოფლიო პოლიტიკური რუკა ძირითადად მეოცე საუკუნეში ჩამოყალიბდა. მათ შორის ისეთი უზარმაზარი და ზე სახელმწიფოებად წოდებული ქვეყნები, როგორებიცაა ინდოეთი, ჩინეთი და რუსეთიც კი, საკუთარ სუვერენიტეტს გასულ საუკუნეში მიმდინარე მოვლენებს უკავშირებს. იშვიათია სახელმწიფო, რომლის დამოუკიდებლობის გამოცხადებასა და შემდგომში სუვერენიტეტის შენარჩუნებას შორეულ წარსულში მივყავართ. ასეთი გამონაკლისია შვედეთი, რომელიც დღეს თავისუფლების, განვითარებისა და დემოკრატიის სიმბოლოდ არის აღიარებული. მე-15 საუკუნის ბოლომდე შვედეთი მეზობელი ნორვეგიის მსგავსად დანიის სამეფოს ნაწილს წარმოადგენდა და მხოლოდ ფორმალურად ინარჩუნებდა ერთგვარ სუვერენიტეტს. შედიოდა რა კალმარის უნიაში ქაღალდზე დაწერილი ავტონომიური უფლებებით. რეალურად კი შვედები დანიის უღელს ატარებდნენ. კალმარის უნიაში გაერთიანებული იყო სამი ქვეყანა: ნორვეგია, შვედეთი და დანია. სკანდინავიელთა ეს კავშირი დანიელების ძალმომრევობაზე იყო დაფუძნებული. კალმარის უნიის მმართველი უნდა ყოფილიყო ის მონარქი, რომელსაც სამივე ქვეყნის წარმომადგენლები არჩევდნენ. თუმცა პოლიტიკური, სამხედრო და ფინანსური მანიპულაციებით კალმარის უნიის სათავეში ყოველთვის დანიელი მონარქი ექცეოდა. ეს უკანასკნელი კი ნორვეგიელებისა და შვედების ხარჯზე დანიის კეთილდღეობასა და ძლიერებაზე ზრუნავდა. განსხვავებული იყო გადასახადებიც. სამივე ქვეყნის სამეფო ხაზინა მხოლოდ დანიასა და დანიელებს ხმარდებოდა. მაღალმა გადასახადებმა, როგორც კანონით, ისევე იარაღის ძალით ჩაგვრამ შვედეთის მოსახლეობამ ძიმე მდგომარეობაში ჩააგდო. ხალხის პროტესტს ორი უმთავრესი მოტივი ჰქონდა: ეროვნულ გამათავისუფლებელი და სოციალური. ზემოთ ხსენებული ორი მოტივი კი, როგორც წესი, ამბოხებასა და ხშირად რევოლუციაშიც გადაიზრდება ხოლმე. შვედეთის ინტერესების დამცველი კალმარის უნიაში რუნეს საგვარეულოს წარმომადგენლები იყვნენ, რომლებიც ყველა შესაძლო მეთოდით, იქნებოდა ეს მოლაპარაკებათა მაგიდა თუ ბრძოლის სველი, ცდილობდნენ თანამემამულეების ღირსება და თავისუფლება დაეცვათ. შვედების ეროვნულ გამათავისუფლებელი ბრძოლა თითქმის ერთი საუკუნე გაგრძელდა. ეს იყო თავგანწირული და გმირული ეპოპეა, რომელიც საბოლოოდ შვედეთის დამოუკიდებელი სახელმწიფოს შექმნით დასრულდა. განსაკუთრებული როლი შეასრულა შვედების ეროვნულმა გმირმა ენგელბრექტ ენგელბრექტსონმა, რომელმაც რამდენიმე წარმატებული სამხედრო ოპერაციისა და შვედი ხალხის დიდი მხარდაჭერით დანიის მეფეს კომპრომისზე წასვლა აიძულა. შეთანხმების საფუძველზე დადგინდა, რომ შვედეთის რეგენტი მხოლოდ შვედი ეროვნების ადამიანი უნდა ყოფილიყო. პირველ რეგენტად ხალხმა სწორედ ენგელბრექტსონი გამოარჩია. თუმცა ენგელბრექტსონი მალევე მოკლეს და მისი დაწყებული საქმე მომდევნო რეგენტებმა, სვანტე სტურე და სტენ სტურე უმცროსმა განაგრძეს. ამ უკანასკნელის რეგენტობის პერიოდში დანიის და შესაბამისად კალმარის უნიის ტახტზე კრისტიან მეორე დანიელი ავიდა. კრისტიან მეორე რევანშისტულად იყო განწყობილი და სამხედრო ძალის გამოყენებით ცდილობდა შვედეთზე დანიის ძველი და სრული ძალაუფლება დაებრუნებინა. მასთან ბრძოლაში დაიღუპა შვედეთის უკანასკნელი რეგენტი, სტურე უმცროსი. 1520 წელს კრისტიან მეორემ სტოკჰოლმი დაიკავა და დიდი სასამართლო პროცესი მოაწყო, სადაც რეგენტ სტურე უმცროსთან კავშირისა და ერეტიკოსობის ძრუბრალდებით უამრავი ადამიანი გამოასალმა სიცოცხლეს. სიკვდილი დასჯა სამი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა და ეს საზარელი დღეები ისტორიაში სტოკჰოლმის სისხლიანი აბანოს სახელით შევიდა. წამებით მოკლეს უამრავი უდანაშაულო ადამიანი, სხვადასხვა სოციალური ფენის წარმომადგენლები, მათ შორის სასულიერო პირები. სტოკჰოლმის სისხლიანმა დღეებმა მთელი შვედეთი ფეხზე დააყენა და დაიწყო დიდი საერთო სახალხო აჯანყება. აჯანყებას სათავეში ჩაუდგა გუსტავ ვაზა. საინტერესოა, რომ გუსტავის საგვარეულოს გერბს ვაზის ფორმა ჰქონდა და სწორედ ამიტომ შეერქვათ ეს სახელი. ისტორიკოსები და გუსტავ ვაზას თანამედროვე მემატიანეები აღნიშნავენ, რომ იგი ერთდროულად იყო გამჭრიახი პოლიტიკოსი და დიპლომატი, შესანიშნავი მეომარი და სამხედრო სტრატეგი, ამავდროულად კი რკინის ნებისყოფისა და შეუპოვარი ხასიათის ადამიანი. ყველა ამ თვისებამ და საკუთარი ხალხის სრულმა მხარდაჭერამ გუსტავ ვაზა დიდ გამარჯვებამდე მიიყვანა. შვედეთი დანიის უღლისგან გათავისუფლდა. 1523 წლის 7 ივნისს კი გუსტავ ვაზა შვედეთის მეფე დაკურთხეს. სწორედ ეს თარიღი მიიჩნევა შვედეთის დამოუკიდებლობის დღედ და მას შემდეგ ქვეყანას სუვერენიტეტი არ დაუკარგავს.